ვლოგის კეთება როდესაც დავიწყე, აი ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი, თუ ამხელა დატვირთვა იყო ეს და თუ გამიჯნვა აბსოლუტურად შეუძლებელი იქნებოდა ჩემი საქმიანობის და ჩემი ცხოვრების. პრაქტიკულად 24 საათიან რეჟიმში მუშაობ. ეს აღმოჩნდა საკმაოდ დამღლელი რუტინა და სამ ბავშვთან ერთად ამ ყველაფერთან გამკლავება თან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი ხდება ენთუზიაზმზე დაყრდნობით. და როდესაც ვიღაც ისეთი ენამწარე მიწერს, რომ ვიღაც ამაში მე ფულს მიხდის. მაგ დროს მაქვს განცდა, რომ ხომ არ ჯობს რაღაც ხელები ჩამოვუშვა და დავნებდე. მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ იწერება უამრავი ძალიან გამამხნევებელი კომენტარი ჩემთვის, ვიღებ ძალიან თბილ მესიჯებს და ამ შეტყობინებებში იკითხება, რომ ქალებს ნამდვილად ჭირდებათ ამ თემებზე ხმამაღლა საუბარი. სხვათა შორის ჯერ არ მქონია შემთხვევა, როდესაც ჩასაწერად გავსულიყავი ქუჩაში და არ მოსულიყოს რომელიმე ჩემი გამომწერი ან გულშემატკივარი და არ ეთქვას, რომ ძალიან მოსწონს ვლოგი, რომ ყოველ სამშაბათს დიდი ინტერესით ელოდება და რომ ეს ყველაფერი მას როგორც ქალს ძალიან სჭირდება და თქვენ ვერ წარმოიდგენთ ეს ჩემთვის რამდენად სერიოზული სტიმულია.